მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, დღის სტუდია მაცაცო გახოკიძესთან ერთად აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას კიდევ 25 წუთის განმავლობაში. მე ვიმუშავებ თქვენთვის და ვისაუბრებთ საქართველოს ეკონომიკის განადგურებულ დარგებსა და პერსპექტივებზე. აღნიშნულ საკითხზე სასაუბროთ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი ტარიელზევზივაძე, მოძრაობა KAR.GE-ის დამფუძნებელი და პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება ბატონი სოსო არჩვაძე, ეკონომიკის ექსპერტი. დიდი მადლობა ბატონ ტარიელ პირველ რიგში მომბრძანებისთვის. თემა, რომელიც ძალიან საინტერესოა და ამავე დროს დარგები, რომელიც მივიწყებულია ეკონომიკის სფეროში. პირველ რიგში მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ როდესაც ვსაუბრობთ ეკონომიკის განვითარების მიმართულებებზე, რატომღაც ძალიან ხშირად გვავიწყდება ეკონომიკური პოლიტიკის შემუშავების დროს და ავიწყდება ხელისუფლებას, მაშინ როდესაც ეკონომიკურ პოლიტიკაზე მსჯელობს იმ მიმართულებების განვითარება, რომელიც მოუტანს, ასე ვთქვათ, სარგებელს ხალხს პირველ რიგში და როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ამავე დროს ხალხის კეთილდღეობისთვისაც იქნება პირველ რიგში გადამწყვეტი. პრობლემები, რომელიც მიბმულია, სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, რაც ხალხის უმუშევრობას ეხება, ეს იქნება ერთგვარად ამ მიმართულების განვითარებით დაძლეული. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია პირველ რიგში ის, რომ დარგები, როგორიც არის მეაბრეშუმეობა, მეჩაიეობა, არის მივიწყებული და ჩვენ საუბრობთ ახალ მიმართულებებზე, ინოვაციებზე, რომელიც შეიძლება უფრო მეტად სარგებლიანი აღმოჩნდეს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებ მაყურებელს. ჩემი სათქმელი ზოგადად ყველგან არის ერთი ძალიან მარტივი რამ. ვიყიდოთ ქართული ხარისხიანი ნაწარმი. გულისხმობ საქართველოში წარმოებულ პროდუქციას, ნებისმიერ პროდუქციას და ამითი დავიწყოთ. ზოგადად ახლა ქვეყანაში ჩვენ გვაქვს მდგომარეობა როგორი. მე ამას ვეძახი საბჭოთა მიდგომას. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მაგრამ ის რომ ვითარდება და არის სახელმწიფო პროგრამა, რასაც ქვია აწარმოე საქართველოში, რომელიც ხარს უჭერს საწარმოების განვითარებას, იქნება ეს მიკრო მეწარმე თუ მსხვილი მწარმოებელი, მაგრამ ეს არ კმარა. დღეს ჩვენთან არის ასე ვთქვათ ლიბერალური პოლიტიკა ეკონომიკაში, ანუ აი ყველა შეუძლია აკეთოს ყველაფერი, საიდანაც უნდა ჩამოვიდეს, გააკეთოს, გამართოს რაც უნდა. ერთ სიტყვით მოფრიალებულია კარი. მაგრამ დამისახილეთ ერთი ქვეყანა მაინც მსოფლიოში, რომელმაც ესეთი მოფრიალებული კარით ეკონომიკა ააშენა. ხშირად ისეთი მაგალითები მოჰყავთ, აი დაწყებული, რავი, სინგაპურიდან ნებისმიერი, რომ აი მართლა უცოდინერმა ადამიანმა შეიძლება იფიქროს, რომ ვაუ, უყურე შენ რა მომხდარა ბოლო 40 წლის განმავლობაში, მაგრამ რკინის ხელით ეჭირათ იქ ეკონომიკა. იგრე კი არ იყო მოფრიალებული კარი. ზოგადად, ჩემი მიდგომა ესეთი არის, რომ კი ბატონო, იყოს ლიბერალური მიდგომა, კი ბატონო იყოს და გავავითარო წარმოება, მაგრამ ეს არ კმარა. და არ კმარა ძალიან მარტივი მიზეზის გამო. დღეს ბაზარზე მეფე არის მომხმარებელი. მეფეები ვართ ჩვენ, რომლებიც ხარჯავთ ფულს და რაშიც დავხარჯავთ, იმას გავავითარებთ. დაგვირდით, თავარი ის კი არ არის, რამდენს აწარმოებ და რას აწარმოებ. თავარი ის არის, ვინ იყიდის და რამდენს იყიდის. ამიტომ გვიხარია ჩვენ ექსპორტის ზრდა, ამიტომ რომ ყიდველი მეტი. ამიტომ გვიხარია ჩვენ მეტი ტურისტის შემოსვლა ქვეყანაში, იმიტომ რომ ხალხი რომ შემოდის, ფულს ხარჯავს და ფული რჩება ამ დროს ქვეყანაში. მაგრამ იცით რა არ მიხარია? როცა ეს ფული როცა იხარჯება, ძირითადში იმპორტულ ნაწარმში იხარჯება. მიზეს მნიშვნელობა არ აქვს. ახლა დავუბრუნდეთ იმ დარგებს, რომლებსაც პრინციპში ზოგიერთ შეიძლება პერსპექტივაც არ აქვს. ხო, მაგალითად მეაბრეშუმეობა, ეს დარგი მე მაგალითად მე ვხედავ ასე, ამ ბიზნესში იმდენად დიდია კონკურენცია და იმდენად დაბალია მსოფლიო მასშტაბით, აი ტექსტილის ნაწარმზე ფასები, ხო? საქართველოში რომ მეაბრეშუმეობა განავითარო, ამას ჭირდება რაღაც არა მხოლოდ ძალიან დიდი მონდომება, არამედ სასწაულის ტოლფასი რაღაც. მე არ ვიცი ეს რა შეიძლება იყოს. ავიღოთ მეჩაიეობა. ჩაის ინდუსტრიაშიც ჩინეთს მიყავს აღლუმი. ჩაი საქართველოში მე რაც მაქვს ინფორმაცია და ეს პირველ წყაროდან აი ხალხისგან მაქვს, ვინც ამ საქმეში იხარშება, საქართველოში დაახლოებით 5000-მდე ჰექტარი არის ჩაისა, რომელსაც მოიყვანენ და რომელიც ესე ვთქვათ რეაბილიტირდა, მაგრამ ერთი ამდენი კიდე რეაბილიტაციას ითხოვს. მაგრამ ეს ვერ მოხდება, იცით რატო ვერ მოხდება? იმიტომ რომ საკმარისი მოთხოვნა ქართულ ჩაიზე მოსახლეობაში არის. ამიტომ ვეუბნები მე ყოველთვის ადამიანებს, რომ მოდი ქართული ვიყიდოთ, იმიტომ რა ხდება, დაგვირდით, თუ ჩვენ მოვითხოვთ და ვიყიდით ქართულ ჩაის.
ისე კი არა რომ სიტყვით და ესე მუშტის ბრაგუნით, არა, რეალურად მართლა ვიყიდით ქართულ ჩაის ყოველ ჯერზე ყოველთვის. ეს ნიშნავს იმას, რომ მოთხოვნა გაიზრდება ჩაიზე, ეს ნიშნავს, რომ წარმოებლები გამოფხიზდებიან და უფრო მეტს აწარმოებენ, ეს ნიშნავს, რომ ინტერესი გაჩნდება იმ 5,000 მიგდებული ჰექტარის რეაბილიტაციისა. ხვდებით, ერთმანეთთან არის ყველაფერი კავშირში და ყველაფერი იწყება ჩვენით. ადამიანებით, რომლებიც ხარჯავთ ფულს ყოველდღიურად. კი ბატონო, გასაგებია, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენს, ასე ვთქვათ, წარმოებულ პროდუქციას შევიძენთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი. რა თქმა უნდა. რომელიც ხარისხი ვერ პასუხობს ძალიან ხშირად მოთხოვნებს. შეიძლება იყოს სურვილი, შეიძინო ქართული პროდუქცია, მაგრამ არის პრობლემა ხარისხის. რა თქმა უნდა, ახლა სხვათა შორის ეს დღეები არის გამოქვეყნდა კვლევა ნახევარფაბრიკატებში აღმოაჩინეს ცხენის და ვირის ხორცი, თუმცა დაადასტურეს ლაბორატორიულად. იცით რა, ეს საკითხი ყოველთვის დგას და მუდამ იქნება დღის ეს რიგში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ უნდა მე ყოველთვის როცა ვეუბნები ადამიანს, რომ მოდი ქართული იყიდეთ, რა თქმა უნდა ხას უსვამო ხარისხიანი ქართული ნაწარი, მაგრამ დააგვირდით ხარისხის აღქმა, აი სიტყვა ხარისხი ყველა სხვადასხვანაირად ესმის. ძალიან განსხვავებული მოსაზრებები არის ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ყველაზე ძირითადი არის, რომ ის უნდა პასუხობდეს რაღაც აღიარებულ სტანდარტს. ისე კი არის, რომ აი და სიტყვაზე ბებია ჩემი ძალიან კარგ მურაბას ამზადებს და ეს ყველაზე საუკეთესო მურაბა, შეიძლება ჩემთვის კი არის ეს ყველაზე საუკეთესო მურაბა მსოფლიოში, მაგრამ შეიძლება ის არ პასუხობდეს იმ საერთო სტანდარტს. ანუ ხარისხი ყოველთვის იყო, არის და იქნება თემა, მაგრამ ზუსტად მანდარის მომხმარებლის განათლება მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მეგობრებო უნდა ვიცოდეთ, უნდა გვესმოდეს ხარისხი. აი დღემდე არ ვიცი მაგალითად როგორ ვიყიდო ფეხსაცმელი. არ მესმის ამ თემის ხარისხი, აი ფეხსაცმლის ხარისხს ვერ ხვდებ. მე პირადად ხო არ ვიცი, ხო? მაგრამ არის ადამიანი, რომელმაც იცის ეს თემა, ხო? არის საკითხი, რომელიც მე უკეთესად ვიცი. იგივენაირად საჭიროა მომხმარებლის განათლება, რომ ელემენტარულად არ უნდა მომატყუოს, როცა იქ ნახევარფაბრიკატია და მე ველი რომ ის არის საქონლის ხორცისგან, იქ ვირის არ უნდა იყოს, მაშინ უნდა დააწერო რომ ეს არის ვირის ხორცისგან. იქნებ და მაინტერესებს როგორია ვირის ხორცის. ნახევარფაბრიკატი, ხო? ელემენტარული ინფორმირების საკითხი არის, უბრალოდ აი ჯერჯერობით ვერ მივედით იმ დონის განვითარებამდე, რომ ესეთ საკითხები დადგეს დღის ეს რიგში. თუმცა საინტერესოა ეკონომიკის განვითარების პრიორიტეტები, რაც აქვს ჩვენს ხელისუფლებას მისი ეკონომიკური პოლიტიკიდან გამომდინარე. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად არის მიმართულებები ჩამოყალიბებული? მე მაგალითად ყოველთვის მიჩნდება ხოლმე კითხვა, თუნდაც ტურიზმი, რომ არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ეკონომიკის განვითარებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება. როდესაც არც ერთი ძლიერი განვითარებული ეკონომიკური ქვეყნების მქონე სახელმწიფო ტურიზმზე არ აგებს ეკონომიკას და ეკონომიკური ზრდაც ნაკლებად არის დამოკიდებული ტურიზმზე. როგორ ფიქრობთ, რატომ არის თუ არა შერჩეული მიმართულებები სწორად და თუ არა, მაშინ რა არის შესაძლებელი? მე გეტყვით ასე, მე რასაც ვხედავთ ტურიზმის მიმართულების განვითარებაში, მე მაგალითად ძალიან მხარს უჭერ ამ თემას, უბრალოდ იცით რა არის, აი მარტო ტურიზმით აშენებული ქვეყანა მე არ ვიცი. კი, ძალიან კარგია და უდაოდ ამაში ხა თითქმის მე მგონი ბოლო სტატისტიკა რაც მახსოვს 250,000-მდე ადამიანი ამ ქვეყნის მოქალაქე არის დასაქმებული და სერიოზული რიცხვია ძალიან და მე ძალიან გამიხარდება თუ რაღაც ვინმე რაღაცას ისულელეს არ გააკეთებს ამ ქვეყანაში და ამ დარგს საფრთხეს არ შეუქმნის. ასევე ძალიან მომწონს ინოვაციური მიმართულება, რაც არის პრიორიტეტად აღიარებული, მომწონს იმიტომ კი არა რომ უბრალოდ სიტყვა მომწონს. ხალხი მარსზე გაფრენაზე გეგმებს აწყობს უკვე. რას ლაპარაკობთ, ელექტრომობილი დაფრინავს კოსმოსში, როგორც ჩვეულებრივი მოვლენა, როგორც ქვაგისრული ახლა ჰაერში ისე დაფრინა. ანუ ჩვენ გავიაზროთ, სად რა ეპოქაში ვართ. ჩვენ არ უნდა ვიყოთ იმ დონეზე ჩამორჩენილობი, რომ სოფელში რო გაივლი 30 წლის წინათაც იგივე მეთოდებით ამუშავებდნენ მიწას, როგორც დღეს აკეთებენ. ამით იმის თქმა მინდა, რომ საჭირო არის წინსვლა, საჭირო არის ინოვაცია, მაგრამ ასევე ვიტყვი, რომ მხოლოდ ზემოდან ანუ მთავრობის მარტო ძალისხმევა გვერდს არაფერს გააკეთებს. მე ძალიან ვადევნებ თვალყურს ამ თემას და მიმართულებას. ბოლო 4 წელია მას ინოვაციების განვითარების სააგენტო შეიქმნა. ძალიან ბევრი სტარტაპერი შეიქმნა. ძალიან ბევრმა ამითი გამოცდილება მიიღო. მე ვიტყოდი, რომ ბევრი შეიძლება
ვიტყოდი იმასაც კი რომ არასაკმარისად ფული დაიხარჯა, კიდევ მეტია დასახარჯი, ისეთი იმდენი ფული მიფრინავს ხაერში და ასეთ მიმართულებაში დახარჯო, მადლია. შეიძლება 100 თემა დააფინანსო და ერთმა მოგცეს შედეგი, მაგრამ ის ერთის შედეგი შეიძლება გადაწონიდეს 100-ვეში დახარჯულ ფულს. ეს არის ესეთი თემა, რომელიც დღეს თუ რაღაცა ისეთი გააკეთე, განსხვავებული, აი ასე შეიძლება ბომბივით გასკდეს, მაგრამ არ კმარა ეს ყველაფერი, იცით? ჩვენი ეკონომიკური ზრდა, კი, ახლა 4.9%, ეს უდაოდ უნდა თქვა, რომ 2%-ს ჯობია. მაგრამ არაფერი არ არის ეს, როცა ჩინეთს აქვს თითქმის 7% ზრდა. შარშან ევროპაში ყველა რეკორდი დახსნა ირლანდიამ 7.8% ეკონომიკური ზრდა. ირლანდია, რომელიც არ ვიცი, 10 საქართველოს მაინც დაიტევს თუ მეც არა. ანუ რეალურად რაც ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდა, არ კმარა ის რაც კეთდება და იცით რა აკლია ამას? ყოველთვის ამას ვამბობ, როგორც კი არწივი ვერ დაფრინავს სალიფრთით, ხო? ისე ეკონომიკა ვერ განვითარდება მარტო წარმოების განვითარებით. ბაზრის განვითარებაა საჭირო. ხალხს უნდა უთხრათ, რომ მხოლოდ კი არ უნდა უთხრათ, უნდა ვაჩვენოთ კიდეც და ამაზე მთელი პროგრამა უნდა იყოს, რასაც მოძრაობა KAR.GE აკეთებს ქართულის პოპულარიზების მიზნით, 1000-ჯერ უფრო მასშტაბურად უნდა კეთდებოდეს, იმიტომ რომ ყველაზე უებარი წამალი ეკონომიკისთვის არის, რომ ვიყიდოთ ქართული ნაწარმი. იმიტომ რომ ამ დროს ვასაქმებთ ადამიანებს, ვავითარებთ წარმოებლებს და ვითარდება ქვეყანა. კი ბატონო. მოვუსმინოთ ბატონ სოსო აჩვაძეს, ეკონომიკის ექსპერტი, გვერდთვება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ სოსო. დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ჩვენ საუბრობთ საქართველოს ეკონომიკის განადგურებულ დარგებზე და იმ შემთხვევაში თუ ამ დარგების ასე ვთქვათ ხელახლა აყვავება მოხდება, რომელიც დეგრადირებულია ჯერჯერობით, როგორც არის მეაბრეშუმეობა, მეჩაიეობა და კიდევ უამრავი დარგი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს საკმაოდ განვითარებული იყო. როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივის მომცემი იქნება ეს საქართველოს ეკონომიკისთვის? მაშინ საქმე იცით, იყო დრო, როცა საქართველოში მრეწველობის 100-ზე მეტი დარგი იყო განვითარებული და ფაქტობრივად დაწყებული წყალქვეშინავებისთვის ცალკეული დეტალების წარმოებიდან დამთავრებული თქვენს მიერ ნახსენები აბრეშუმის პარკის აბრეშუმის წარმოებით დამთავრებული ძალიან ბევრი დარგში იყო დასაქმებული. მარტო მრეწველობაში 450,000 ადამიანი იყო დასაქმებული. მაგრამ ეს ყველაფერი იყო იმ სისტემის ფარგლებში საქართველოში საბაზრო ეკონომიკის განვითარებამდე ეკონომიკური ურთიერთობები იყო მკაცრად დირექტიულად განსაზღვრული და კავშირები ცალკეულ სამეურნეო სუბიექტებს, ანუ მარტივად ვთქვათ, ფაბრიკებს, ქარხნებს, საწარმოებს შორის იყო არა მათი ნებაყოფლობის საფუძველზე მიღწეული შეთანხმების, არამედ ზემოდან წამოსული დირექტივების საფუძველზე. ჩვენ ეხლა აღარ ვცხოვრობთ ამ დირექტივების პირობებში და ბაზარზე წარმოება, ცალკეულმა წარმოებებმა თვითონ უნდა ჰპოვონ ადგილი, მაგრამ სახელმწიფოს ხელშეწყობით, რეკომენდაციებით, დახმარებით, კონსულტაციებით და მთელი ფინანსური და ადმინისტრაციული რესურსების დახმარებით, რაც დღეს გააჩნია სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, იყო დრო, როცა საქართველოში ხელფასის მიმღებთა რაოდენობა 2.200.000 აღემატებოდა. დღეს შედარებისათვის სადღაც 700,000-ის ფარგლებშია და იმის გამო, რომ მთელი რიგი წარმოებები გააქრა, დაიხურა, ჩამოიქცა, ასე ვთქვათ, ამან გამოიწვია უმუშევრობის ზრდა და ქვეყნიდან მრავალი ათეული, შეიძლება ითქვას 100,000 პირის გასვლა და ეს მიგრაცია და მძიმე დემოგრაფიული სიტუაცია სწორედ ეკონომიკის არსებულ მდგომარეობას უკავშირდება. ანუ ჩვენ თავისთავად ეკონომიკის განვითარება გვინდა არა მარტო იმიტომ, რომ საქართველოში მოსახლეობა უკეთესად იცხოვროს, არამედ იმისთვისაც, რომ საქართველოდან გასული მრავალი 100,000 ადამიანის დაბრუნების ეკონომიკური პოტენციალის საფუძველი და ინტერესი შევქმნათ. ბატონ სოსო, მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ იმ ეკონომიკური დარგებიდან, რომელიც დღეს არის მივიწყებული, არის თუ არა კონკრეტული დარგები, რომლის განვითარების შესაძლებლობაც არსებობს და ამ ხელშეწყობისთვის რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში ხელისუფლების ეკონომიკურმა გუნდმა? ეხლა რა შესაქმე იცით, ჩვენ ფაქტობრივად უკუსლა ქონდა აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ეს იყო მრეწველობა, წარმოება, ინდუსტრიული დარგები, ეს იყო აგრარული წარმოება და ეს იყო მომსახურების სფერო.
თვით ტურიზმის სფეროში, სადაც ჩვენ ვერს ვლაპარაკობთ და ეწინა გამოსვლიც ახსენებდა ამ საკითხს, მართალია გარკვეული წარმატებები გვაქვს ბოლო წლებში, მაგრამ მთლიანობაში ჩვენ გვაქვს ისე დიდი პოტენციალი შესაბამის ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, რომ აქაც ძალზე ბევრია გასაკეთებელი. რო დავთვალოთ, აი უხეშად დაახლოებით 70-დან 80,000-მდე ტურისტის მიღება შეუძლია ჩვენ სასტუმროებს, ჰოსტელებს დღევანდელ პირობებში, რაც აბსოლუტურად არასაკმარისია იმ გათვლებზე და პერსპექტივებზე საუბრის დროს, რომელიც ხდება აი ხელისუფლებაში და საზოგადოებაში. ტურიზმი გასაგებია. მე კონკრეტულად იმ მივიწყებულ დარგებზე ვსაუბრობ ეკონომიკის, რომელიც არ ვითარდება, თუმცა რომ განვითარებული იყო, ცუდი არ იქნებოდა ჩვენი ეკონომიკური განვითარებისათვის. რადგანაც მოგეხსენებათ, რომ საბჭოთა კავშირი მართალია არ მოგწონს, თუმცა ეკონომიკა საბჭოთა კავშირის პერიოდში საკმაოდ, ასე ვთქვათ, ძლიერი იყო ვიდრე დღეს. კი გეთანხმებით, დღეს ჩვენ ყველაზე სუსტი რგოლი ჩვენი ეკონომიკის ეს არის აგრარული სექტორი, სოფლის მეურნეობა და აქ შრომის მწარმოებლურობა. აი ყველაზე მარტივად რო ვთქვათ, საქართველოს ეკონომიკის დანარჩენ დარგების საშუალო შრომის ნაყოფიერებასთან შედარებით თითქმის 10-ჯერ უფრო დაბალია და მაინც ვერანაირი თქვის, რომ სხვა დარგებში სოფელი რო გამორიცხოთ, ჩვენ ვიტყვით მოწინავე პოზიციებზე ვდგავართ. ჩვენ ერთი ტექნოლოგიური ეპოქით ჩამორჩებით მოწინავე საბაზრო ეკონომიკის ისეთ ქვეყნებს, როგორც არის ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, დასავლეთ ევროპის სახელმწიფოები, სწორედ აგრარულ სექტორში მიღწეული წარმატებებით. ჩვენ რომ მაგალითად ისრაელის დონის შრომის მწარმოებლურობა გქონდეს სოფლად, ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია გამოგათავისუფლებინა 500-600,000 აქ სფეროში დასაქმებული ან სტატისტიკის მიერ აგრარული სექტორისათვის მიწერილი ეკონომურად აქტიური მოსახლეობა და მათი წვლილი, მათი პოტენციალი გადანაწილდებოდა ეკონომიკის აბსოლუტურად სხვა დარგებში. ესე იგი, საქართველოს აქვს უნიკალური ბუნებრივი კლიმატური პირობები, აქვს აგრარული წარმოების გარკვეული ტრადიციები და რო იტყვიან სპეციალიზაციის საფუძველზე შეგვიძლია განვითარებინა არა მარტო მივიწყებული, არამედ უკვე არსებულ და მეტნაკლებად განვითარებულ დარგებში სპეციალიზაციის საფუძველზე კონკრეტული წარმოება, ეს იქნებოდა მეღვინეობა, მეჩაიეობა, თხილის წარმოება, რომელიც ბოლო წლებში თუ აი 2017 წელს ჩავთვლით, გარკვეულ წარმატებას მიაღწია და აგრარულ პროდუქციაში მისი ექსპორტის მოცულობა ცალკეული წლების მიხედვით მნიშვნელოვნად აღემატებოდა ღვინის და მინერალური წყლების ექსპორტის მოცულობას და ჩვენ შეგვიძლია დავებრუნოთ რეტყვიან თვალსაჩინო ადგილი, მაგრამ იმისაც რომ მსოფლიო ბაზარზე გავიდეთ, პირველ რიგში ჩვენ უნდა შევძლოთ აგრარული პროდუქციის მიხედვით ქვეყნის შიდა ბაზარზე მეტნაკლები წარმატების მოპოვება. ჯერჯერობით აქ რეტყვიან დომინირებს იმპორტირებული საქონელი და დიდი მადლობა ბატონ სოსო, მადლობთ რომ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში. სოსო არჩვაძე, ეკონომიკის ექსპერტი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ბატონ ტარიელ, საუბრობდით პერსპექტივებზე, საუბრობდით იმაზე, თუ რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, რომ ეს დარგები, რომელიც უკვე მივიწყებულია, გამოცოცხლდეს, ასე ვთქვათ, და უფრო მეტად მომგებიანი გახდეს მოსახლეობისთვის. აი, მინდა დავიწყო და გამოეხმაურო ბატონ სოსოს აი ბოლო ფრაზა, სადაც ახსენა ფაქტიურად შიდა ბაზარს შეეხოდა რიცხვებში მინდა გითხრათ, რა ღირს შიდა ბაზარი. 23 მილიარდ ლარზე მეტი დახარჯა 2016 წელს საქართველოს მოსახლეობამ, სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთად. დაგვიდით 23 მილიარდი ლარი. ნაღდი ფული დახარჯა აი ამ სამა სექტორმა ერთად. ეს იცით რა ხელა რიცხვი არის? ეს არის უზარმაზარი რიცხვი. დაგვიდით, აი ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. როცა ფული იხარჯება იმპორტულში, დავუშვათ, ის გადის გარეთ. მთლიანად. სადღაც 10-15% შეიძლება მოხმარდეს ჩვენ ამა თუ იმ ფორმით. როცა ეს ფული იხარჯება ქართულში რჩება შიგნით, ქვეყნის შიგნით. მე ის ვინც შემოსავალი მიიღო თუ ისევ ქართულში დახარჯავს, ეს ფული დაბრუნდება ქვეყნის შიგნით. დაგვიდით, სად არის უდიდესი პოტენციალი? ეს არის ის ფული ხალხო, რომელსაც ჩვენ ვხარჯავთ. აი, დაგვიდით, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, ხო? სახელმწიფო ბევრს აკეთებს, სხვადასხვა პროექტების მიმართულებით ხალხს უსვამ კიდევ ერთხელ ამას, მაგრამ რომ არ კმარა იმასაც ხალხს უსვამ, მაგრამ რაც აკლია ყველაფერს, აი, არის ქართულ საზოგადოებაში ქართული ნაწარმის მიმართ პატივისცემის გრძნობის გაღვივება,
რომ ადამიანს არ ცხვენოდეს ქართულის ყიდვა. და სხვათა შორის აი ბოლო 4 წლის განმავლობაში რაც მოძრაობა KAR.GE ამ სფეროში არის, ჩვენ აშკარად ხედავთ, რომ ადამიანების მიმართ ერთიათად არის გაზრდილი ხარისხიანი ქართულის ნაწარმის მიმართ ინტერესი. აი ზუსტად მაგიტომაც ახლა დღეს სხვათა შორის წამოვიღე საექსპორტო კატალოგი, რომელიც ბოლო 3 თვის განმავლობაში შევქმნით და დღეს გვაქვს სხვათა შორის პრეზენტაცია და მინდა სიამაყით განვაცხადო, რომ აქ არის 42 კომპანია. ახლა მაყურებელს ალბათ გაეცინება რატომ 42. ესეც ისევ ჩვენი მოცემული რეალობის ბრალია. ანუ მეტი ინიციატივა არის საჭირო ქვემოდან. მარტო სახელმწიფოს კი არ უნდა უყურებდეს. მწარმოებელმაც უნდა გაანძრიოს ის ორი ადგილი. მაყურებელმაც უნდა მოინდომოს და ქართული იყიდოს, იმიტომ რომ რეალურად მარტო სახელმწიფო ვერაფერს ვერ გარეკეთ. მარტო ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. მარტო ტელევიზია, აი ვილაპარაკოთ რამდენი ზგინდათ, ხო? რა გავაკეთოთ? აი აგარი შაქარს რაც ემართება ვხედავთ, ხო? ეს არის აისბერგის წვერი. უზარმაზარი საწარმოს გაჩერება, ეს არის 500 ოჯახის დარჩენა ლუკმაპურის გარეშე პლუს მთელი დაბისა და ყველა იმ ადამიანისა, ვინც ამა თუ იმ ფორმით ესეც მსხვილ ბიზნესთან ადგილზე არის დაკავშირებული. ძალიან ბევრი მწარმოებელი ვიცი, რომელიც ანალოგიურად გაჩერდა, მაგრამ ხმა ვერ ამოიღეს, იმიტომ რომ როგორც წესი დააბრალებენ, რომ აი შენ მწარმოებელო, შენი ბრალია ვერ გათვალე და ასე შემდეგ, ყველა ჯოხი მასზე ტყდება. ამ დროს რეალურად 10-დან 9 ვინც ამ საქმეზე მსჯელობს თემასთან გარტყმაში არ არის ბოდიში ამ სიტყვაზე და იყო არაერთი მსჯელობები მოკლევადიან პერსპექტივებს ხალ პერსპექტივაში ასეთ საკითხებს არ ეშველება. მაშინ რა უნდა გავაკეთოთ? პირველ რიგში აუცილებელი არის ერთი რომ სადაც კი შანსი ჩაგვივარდება ვიყიდოთ ქართული. ყველა ამა თუ იმ ფორმით მნიშვნელობა არ აქვს როგორ. მერე პირველ რიგში მივანიჭოთ უპირატესობა იმას, რაც არის ჩვენი. ჩვენ თვითონ თუ არ დავაფასეთ ჩვენი ნედლეული, ჩვენი ნაწარმი, ჩვენი ჩაი, რავი, აბრეშუმს არ ვიცი რა მომავალი ელის, მაგრამ ნებისმიერი ჩვენი ნაწარმი. აბა სხვა გადაგყვებათ ან ხო? ანუ ამითი დავიწყოთ, შეგნებით დავიწყოთ. აი ბატონმა სოსომ ახსენა ისრაელის შემთხვევა, ხო? სოფლის მეურნეობის წარმოებლურობა, მე არ ვიცი ალბათ რომელი ქვეყანაა მასზე უფრო მეტად წარმოებული ამ საკითხში, ხო? მაგრამ ეს არის ისრაელი. ნეტა იქაური მოქალაქეების შეგნება საკუთარი პატივისცემის მიმართ მეათე დონეზე მაინც მენახოს ჩვენთან. ანუ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გზა გასავლელი, ისევ და ისევ ჩვენშია პრობლემა და მოდი ჯერ აღმოვაჩინოთ ეს პრობლემა. პატივი ვიცეთ საკუთარ ნაწარმს და ამითი დავიწყოთ. მე გეტყვით, მილიარდი ლარის, აი 23 მილიარდიანი ბაზარი, ხო? მილიარდი ლარი მაინც თუ გამოვგლიჯეთ იმპორტს, ფაქტიურად ჩვენ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას დავაჯენთ. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონ ტარიელ მობრძანებისთვის, საინტერესოებისთვის. შევახსენებ მაყურებელსა და მსმენელს ტარიელ ზივზივაძე, მოძრაობა KAR.GE-ის დამფუძნებელი გახდათ გადაცემის სტუმარი. 1 საათის განმავლობაში მე მაცაცო გახოკიძე მუშაობდი თქვენთვის. ეთერში იყო დღის სტუდია. ნახვამდის.